Ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია მიუსტიციის უმაღლესი საბჭოს მონიტორინგის მე-11 ანგარიში წარადგინა ანგარიში 2022 წლის 1 იანვრიდან 31 დეკემბრის ჩათვლით პერიოდს მოიცავს. დოკუმენტის მიხედვით სისტემის მთავარი გამოწვევა კვლავ ეგრეთ წოდებული კლანური მმართველობა, რასაც ხელს უწყობს საბჭოს წევრების შერჩევის მოქმედი წესი. არასამთავრობო ორგანიზაციის მოსაზრებით პრობლემურია მოსამართლეთა დანიშნვა გადაყვანა და წინაურების საკითხიც, ასევე კვლავ გამოწვევად რჩება ეგრეთ წოდებული გავლენიანი ჯგუფის მიერ საბჭოში გადაწყვეტილების მისაღებად საჭირო ხმათა რაოდენობის კონტროლი და სასამართლო სისტემაში დანიშნული თავმჯდომარეები, რომლებიც საიას კვლევის მიხედვით ეგრეთ წოდებულ გავლენიანი ჯგუფის ინტერესებთან ახლოს დგომი პირები არიან. ანგარიში ხაზგასმით არის ნათქვამი, რომ 2022 წლის განმავლობაში სხდომების ორგანიზება საგანგაშოდ გაუარეს და კერძოდ ოქტომბრიდან იანვრის ჩათვლით პერიოდში საბჭოს სხდომა 31-ჯერ ჩაინიშნა, 11-ჯერ სხდომა ჩატარდა, ხოლო 20-ჯერ გადაიდო. ანგარიში მოიცავს კონკრეტულ რეკომენდაციებსაც. ანგარიში დაფინანსებულია ნიდერლანდების საელჩოს მიერ. Moițeau să le ambeu sacit, strogort, scamjurul, obistemeptan dacă o șirebi, taseve, tweetul martel, obistemeptan sa canon de bloharul, zeptan de impracticul probleme, ptan dacă am obțin dacă o șirebi, romelic, am speroși, colastis nobilia, dar se bob, ziritadim tam tavari, colastis niște lovani, aris, kaulenia nici gupe bis, ar se bob, sa se mahul sistema și. Niderlande, biogaram de dimetelia, saia, sapina, seps, schoda, scop proiect, ebikonda, matanertat. Amangarișist mișnoloba, imit o mare smagali rom, mimă. Ciniarom damoc idebeli are samtarba organizatia, unde acțiile de scurtare băsuri rachte băsă samartlo sistemul și da, șase bămișat mati damoc idebeli rchiva mnișnelovania să cartoloși canonis uzenese obisca umjoe pe sebiscotrit. Metert mete angarishi, s-a interesat tendinție bilat camoi cu etatiri tădati coisrom, țin tavina hetrogor chai cătac ida uprometat sabjo gansa cu trebuit masșem de grad, morusite da britișuili idebert chel da înșnen iustesi sumagles საბჭოში მოსამართლეთა წევრებად. თავისთავად თავდაპირველად ეს არ ასახულა ჩვენ საქმიანობაზე, თუმცა ნელ-ნელა და თვეების განმავლობაში უკვე დავინახეთ, რომ ვთქვათ, ინფორმაციის გამოთხოვა უფრო მეტად გაჭირდა, ასევე ხშირი იყო სხდომების გადადება. შესაბამისად ეს ძალიან გვიშლის ხელს ჩვენ მონიტორინგის განხორციელებაში.